ne egari ara ეყო ოკეი ბიჭო იმ ქვაზე ვალო რაღაც ვალო ქვაზე არ წამოედო რა კეი ე ქვაზე მოიდავა გადმოხედეთ მელი იმ ქვას გადმოაცილო იქნება რა არ მოედოს იმ ქვას ო ეგრე იყოს ო ოკეი ვოკ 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 ვალო წაიყო იქ ო ეგარი დავიდა გაუშპეკა პეკა Lifetime experience. Wow. George and Lenji Rota. Poli poli. Woo. സംസാരിക്കാൻ പറ്റില്ലടാ എന്തുട്ടാ
მოხლია ძერიელ მოხონალ და ვარ კრალეთ პირი ვერიო ძერი.